ცაკამ ბავი იქნება დედაშვილს არა იყავს ხელში ჩემო ძურფაზე მომ ჩემო კარგებო და ჩემო საოცარო ხალხნო მითნო და ხალხნო ჯამაათნო ეთერშია ლაშა რამიშვილი მეტად პოზიტიურ ტალღას რომელსაც არ დაიდარდო ქვია მე ბედნიერი ვარ რომ დღეს თქვენ ისმენთ ჩემს ხმას ისმენთ რადიო არ დაიდარდოს ტალღას რომელიც იყო არის და იქნება პირველი პირველთა შორის ჩვენს FM სივრცეში და აგერ უკვე სატელევიზიო სივრცეში ჩემო ძურფაზეო აგერ კამერა მოწოდების სიმაღლეზეა ხედავთ ჩვენთან როგორი ხალხ მრავლობა ხალხი რომლებიც აი მთელი აღმოსავლეთ დასავლეთ და მთელ საქართველოს უყვარს უკვე აგერ მეორე წელიწადია მათი შექმნის დღიდან ჯგუფი სოლო გუგუნებს და გუგუნებს ჯგუფი სოლო სალამ შეიძლება ისალო მე მომეგონა. დედა ეს ამბავი, ესე იგი, აგი ახლა იცოდეს ქუთაისმა და ვანმა, რომ ქუთაისლები ვანელთან არიან მოსული და ვანელი ქუთაის ბასპიძლობს შერიგდებიან სამუდამოდ. როგორ ახარ ძმებო? ძალიან მაგრად, საოცარ განწყობაზე ვარ. მოგესალმებით, მივესალმებით FM ტალღაზე საუკეთესო რადიოს. რადიო მსმენელებს და უკვე ლაივ მაყურებლებს. გაიხარეთ. მე ნუ კონკრეტულად ჩვენზე თუ ვილაპარაკებთ, ჩემზე და თქვენზე, ჩემო ბატონო, ხო? ჩვენ ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი ფესვები გვაქვს თეატრალური უნივერსიტეტისა და ესეთი მოწოდების სიმაღლეზე თუ ასე მაღლა აბრინდებოდით, ნახდათ არ მეგონა, ჩემო ბატონო, ესე იგი, მაშინაც რაღაცა იერი ამ დაგვარი შეიმჩნეოდა. როგორ დაიწყო აი ამ მეგობრების გუნდმა, მეგობრების სინთეზმა მოღვაწეობა მუსიკაში? 1-2 სიტყვით თუ შეიძლება. ესე იგი, ყველაფერი დაიწყო 2 წლის წინ ქუთაისში. ახლოს თუ და? აჰა, ყველაფერი დაიწყო 2 წლის წინ ქუთაისში. აჰა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მუსიკოსები ვართ, ქონდა და გვაქვს ახლო ურთიერთობა და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ბენდი, ჯგუფი, შეგვექმნა სიმღერები, რომელსაც შეიყვარებდა მსმენელი, მაყურებელი და გონი ვახერხებთ ამას. ჭეშმარიტად დახერხებთ ამას და ძალიან კარგადაც გამოგდით, ჩემო ბატონებო, მე მინდა გითხრათ. ყველაზე მთავარი ამ საქმეში არის ერთგულება საქმისადმი და ჰაი კლასის პროფესიონალიზმი. ჩემო ძურფაზებო, ჩვენ უპრეცედენტო შემთხვევაში შემოგთავაზებთ აუცილებლად სულ მალე და სანამ ეს ამბავი იქნება, მოდით ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ჩვენ ერთი ესეთი ისა გვაქვს, ნიშა გვაქვს, რომ ქართულ მსმენელს, ნუ უმეტესობა მსმენელს, რომელსაც გონია, რომ ყველაფერი თურმე პლუს კეთდება. აუ, ჩვენ დაუმტკიცოთ ის, ნუ ეს პირველი ნაბიჯით, რა თქმა უნდა, რომ არც მასია საქმებიზია, აგეს როგორი. აგარე ქუთაისი და ამბავი და ვანი და გაგება. ძალიან მაგარი ჯგუფი ხართ. მე ესე ვიტყოდი. აი, ჩემი გადმოსახედიდან. ჩვენ გადაცემა ყოველ კვირაში გვაქვს და ფაქტურად აი ეს ფორმატი გვაქვს. კი გვაქვს კიდე რადიო დუეტი, ჩვენი თაკუნა სამბავში, აი იქ უფრო მრავლად მოდის ხალხი, მაგრამ აქ გვაქვს 1 საათის განმავლობაში ერთი ადამიანისთვის. ერთი ადამიანი საუბრობს და მის შემოქმედებაზე. ფაქტურად მთელი 1 საათი გიყურებთ და გისმენთ მთელი საქართველო და დამიჯერეთ ისმენთ. ხო და დღევანდელ დღეს აი ეს კოდა შეიძლება ითქვას, აი ეს ძლიერი კოდა მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელსაც შევთავაზო ჯგუფი სოლოს კახური პოპური ვერსია. ხო, ვერსია ვისია? ჩვენია, ჩვენეო. ახლოს, ახლოს, ახლოს. სად ჩაიწერა და ჩაიწერა ქუთაისში, ჯორჯიან რეკორდში. ისმის? კიკი. ქუთაისში ჩაიწერა ჯორჯიან რეკორდში. ანუ როგორც კი ჩაიწერა სიმღერა, ეგრევე გადავიღეთ ვიდეო რგოლი კლიპი. გვაქვს ესე იგი ვიდეო რგოლი. აღაშენა ღმერთო, აი მუშაო, ხო. რამდენიმე კვირაში დაახლოებით 400,000 ნახვა მოაგროვა ვიდეო. და მივხვდით, რომ დადებითად მეიღო მაყურებელმა, მოწონება დაემსახურა და ეს ჩვენთვის სტიმულია შემდეგი განვითარებისთვის. მე კიდე ხوარი გეგმება რაიმე, აი მაგალითად სამომავლოდ, ან ტური ხომ არა გაქვს საქართველოს გარეთ, ან ხომ არ არის რაიმე შემოთავაზება ისეთი. რაც შეეხება ჩვენს უახლოეს გეგმებს, ეს არის მუშაობთ ალბომზე. აუ რა მაგარია. რამოდენიმე სიმღერაზე უკვე დაწყებულია მუშაობა. შესაბამისად ვიდეო რგოლებზე ჩვენი სტილი არის, აი სიმღერას ჩავწერთ, პარალელურად ვიღებთ ვიდეო რგოლს. აი ესეთ, რაც შეეხება კონცერტებს, უახლოესი კონცერტი გვაქვს დაგეგმილი, ერთ-ერთი ანსამბლის ვარსკვლავის გახსნა და მიწვეულია ბენდი და გავაფორმოთ მუსიკალურად.
ასევე სამომავლოდ რა თქმა უნდა იგეგმება საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში სურვილი გვაქვს ესეთი რომ ყველა რეგიონი ყველა კუთხე მოვიაროთ და ჩვენი შემოქმედება აი ესე ცოცხლად აი ესე პირდაპირ გავაცხოთ მსმენელს. მიდუმეტეს რეპერტუარი გიწყობთ საშუალებას, ამის საშუალებას გაძლევთ რეპერტუარი. კახური გვაქვს, გურული გვაქვს, იმერული გვაქვს. ალა აჭარულსაც ხას იზავთ და ყოფილი კარგად იქნება. გარდა ამისა უნდა აღვნიშნო აუცილებლად, აუცილებლად. ამ მიმართულების გარდა ჩვენ ვასრულებთ ფოლკლორს, ფოლკლორის გარდა გვაქვს ქალაქური სიმღერები რეპერტუარში, ასევე გვაქვს ქავერები. ანუ მრავალფეროვანი რეპერტუარი გვაქვს. ანუ მასშტაბები საკმაოდ დიდია. ვცდილობთ. ძალიან კარგი, ვცდილობთ კი არა, აკეთებთ საქმეს, რომელიც ნამდვილად ჭეშმარიტად ხელოვნება შეიძლება, ხელოვნება შეიძლება მოვიდეს. შეიძლება შეგეძლო ჭეშმარიტი ხელოვნება.